შაქარაშვილის საქმე და მთავარი არხის საგამოძიებო ექსპერიმენტი, სად არის ქებაბ ჰაუსი და რა დრო დასჭირდებოდათ სამართალდამცველებს ფოტოგრაფის მოსაძებნად. სასმელი წყლის გარეშე დარჩენილი მოსახლეობა მარნეულში, რა ვითარებაა მუნიციპალიტეტის სოფლებში. საღამოშიდობის საეთერშია მთავარი ეგვზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. 18 ივნისის ღამეს ნარეკვავზე მოხდარი ტრაგედია და მთავარი არხის კიდევ ერთი საგამოძიებო ექსპერიმენტი. სად არის ქებაბ ჰაუსი და რამდენად მარტივად და რამდენ ხალხში მივიდოდნენ სამართალდამცველები ტერიტორიაზე, სადაც გიორგი შაქარაშვილის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმე ფოტოგრაფი იმალებოდა და საიდანაც იაკობ ბრეგვაძემ 112-ში სატელეფონო ზარი განახორციელა. ამის გარკვევა დღეს ჩვენმა გადაბღებმა ჯგუფმა სცადა. მცხეთის პოლიციიდან ამ შენობამდე ნავიგაციის მიხედვით 14 წუთი იყო საჭირო, თუმცა მთავარი არხის ჯგუფს, რომელიც საშუალო სიჩქარით მოძრაობდა, ქებაბ ჰაუსამდე სულ 8 წუთი დასჭირდა. შესაბამისად, პოლიციისთვის იაკობ ბრეგვაძის პოვნა ადვილი იყო, მით უმეტეს რომ ობიექტი გზის პირას მდებარეობს. დღეს დაკავებულთა ადვოკატებს დამატებითი საქმის მასალებიც უნდა გადაცემოდათ. დღესვე უფლებადამცველები ელოდნენ ამოცნობის პროცედურას, რომელშიც მონაწილეობა გურამ ამირხანაშვილს უნდა მიეღო და დაკავებული მორაგბეები უნდა ამოეცნო, თუმცა ეს პროცედურა კიდევ ერთხელ გადაიდო. დავიწყოთ ჩვენი ექსპერიმენტით, რომელშიც ანუკა ბუავაც მონაწილეობდა. ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და გვეტყვის რა მნიშვნელოვანი დეტალის დადგენა შეძელით გამოძიებისთვის. ანუკა. ქეთი, დავიწყები იმით, რომ ზუსტად 8 წუთი დაგვჭირდა ნამდვილად საშუალო სიჩქარით სიარულის დროს ამ კონკრეტულ ლოკაციამდე მოსასვლელად და ჩვენ დავდიოდით დაახლოებით 60-70 კმ/სთ სიჩქარით. ახლა ჩვენ ვიმყოფებით სწორედ ქებაბ ჰაუსთან, აი ჩემს უკან არის ეს ტერიტორია და ხედავთ, ნიშნული არ აქვს, თუმცა ნავიგაციით მარტივად არის ნამდვილად შესაძლებელი ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე მოსვლა, ვინაიდან როდესაც საძიებო სისტემაში შევდივართ, არა მხოლოდ ლოკაციას გვითითებს ეს კონკრეტული მისამართი, არამედ უშუალოდ ფოტოები არის აი ამ ობიექტის, რომელსაც თქვენ ხედავთ. ეს ობიექტი არის გზაზე, გზის პირზე, როგორც ხედავთ და ბუნებრივი აქ მოსვლა რთული არ უნდა ყოფილიყო, ვინაიდან ეს არის პირდაპირ მაგისტრალი, რომელიც აი აქ ამ ტერიტორიაზე გადის. თუმცა საგულისხმოა კიდევ ერთი ფაქტი, რომ ეს ქებაბ ჰაუსი მდებარეობს სწორედ იმ შენობასთან, რომელიც ახლა ჩემგან მარცხნივ არის და ოპერატორს ვთხოვ, რომ გაჩვენოთ. ეს არის ფოტოგრაფის სამალავი შენობა, სადაც ის იმყოფებოდა ასევე ეგრეთ წოდებული მიტოვებული შენობა და იმალებოდა სწორედ აქედან დაურეკა მან სამართალდამცველებს და სთხოვა ამ ტერიტორიაზე მოსვლა. შესაბამისად, ჩვენც ამ ექსპერიმენტის დროს გამოვთვალეთ, რა დრო დაგვჭირდებოდა უშუალოდ მცხეთის პოლიციიდან ამ კონკრეტულ ტერიტორიამდე მოსასვლელად და ნამდვილად ეს იყო 8 წუთი. თუმცა სამართალდამცველებისთვის ეს გაცილებით ნაკლები დრო იქნებოდა, ვინაიდან ისინი როგორც წესი საშუალო სიჩქარით არ გადაადგილდებიან ხოლმე, როდესაც ეს საჭიროება არსებობს და გაცილებით სწრაფად დადიან. რაც შეეხება საქმის მასალებს და ამოცნობის პროცედურას, საქმეს ერთო ახალი დოკუმენტები და ახალი ტომები, ეს მასალები ადვოკატებს უკვე გადაეცათ, თუმცა დღეს უნდა ჩატარებულიყო, მათ შორის ადვოკატები ელოდნენ, რომ გურამ ამირხანაშვილი ამოიცნობდა იმ მორაგბეებს, რომლებიც ახლა დაკავებულები არიან, მაგრამ ეს პროცედურა არ ჩატარდა. ადვოკატები კი ამბობენ, რომ ეს არის დაგვიანებული, ვინაიდან მათი ფოტოები უკვე გავრცელებული არის როგორც ტელევიზიით, ასევე სოციალური ქსელით. საგამოძიებო მოქმედება, რა თქმა უნდა, დაგვიანებულია, გამომდინარე იქედან, რომ უკვე დაახლოებით 20 დღეა გაგნიძის, მახარაძის და ამ საქმის ყველა ფიგურანტების სურათები ტრიალებს ტელევიზიაში, უკვე ყველა მიცის მათი სახეები, მათ შორის ამირხანაშვილმა, შესაბამისად გაურკვეველია ზოგადად რისთვის ტარდება ეს არანაირი სამართლებრივი ძალა ან შედეგი არ ამგონია მას რომ მოყვეს. როდესაც მას უნდა ამოეცნო ეს პირები, მან განაცხადა, რომ ის ვერ შეძლებდა 3 ადამიანის მეტის ამოცნობას. შემდეგ ჩვენებებში თუ სწორად მახსოვს, მან დააზუსტა, რომ ყველას ამოცნობას შეძლებს. ეს იმის მერე, რაც უკვე ყველა სახეები მთლიანად საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა.
დღესვე საკმაოდ საინტერესო და კრიტიკული სტატუსი გამოაქვეყნა გარდაცვლილის ბიძამ მირიან ნიკოლაძემ, რომელიც წერდა იმას და მოუწოდებდა მათ შორის როგორც დაზარალებულებს, ასევე დაკავებულ პირებს, რომ გამოძიებისთვის მიეცათ სწორი ინფორმაცია იმისთვის, რომ გამოძიება არ შევიდეს ჩიხში. თუმცა ოჯახი ახლა ელოდება ექსპერტიზის დასკვნას, რომელიც დაადგენს, რამ გამოიწვია გიორგი შაქარაშვილის ამ მდგომარეობაში ნახვა, კონკრეტულად არაგვის ნაპირზე. ოჯახი კი ამბობს, რომ ამ კონკრეტული დასკვნის გავრცელების შემდეგ ისინი არავის არ დაინდობენ და ამიტომაც მოუწოდებენ მხარეებს მიაწოდონ გამოძიებას სწორი ინფორმაცია, მათ შორის ცაციასთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია მირიან ნიკოლაძემ დაუშვა, რომ შესაძლოა სიმართლეს შეესაბამებოდეს. ფაქტი რომ გინდა თუ არა ცაცია მოქმედებდა ვერ გეტყვით ეს ახლა ერთ-ერთი ვერსია და ჩავთვალოთ რომ საფუძვლიანი ვერსია შეიძლება რომ განიხილო. გულისხმობ როგორც დალდებულებს, ისე დაზარალებულებს. გულისხმობ გიორგის მიმართ გამოდევნების ასე ვთქვათ ბოლო ეტაპს, სადაც ფიგურირებენ Toyota Camry-დან გადმოსული 6 ადამიანი და პლუს ამას იცით რომ დაზარალებულებიც არიან. მე საფუძვლიანი მაქვს რომ აქ ხელოვნურად ხდება რაღაცების დაფარვა და გამოძიების არასწორი ჩვენებების მიცემა. გულისხმობდი ამ ხალხს და მე ვაძლევ გარანტიას, რომ მოვიკლავ თავს დანარჩენი მტკიცებულებების შეგროვებისთვის, რომ შემდგომში სიმართლე არ დაიკარგოს და რო აღმოჩნდება, რომ უკვე გამოძიებამ და მირიან ნიკოლაძემ თუ რამშრომმა გვინც დაადგინეს უკვე სიმართლე, ხო? აი მე უკვე პასუხს მოთხოვ მაგ ტყუილებისთვის უყოლას რა. რომელიც ხელოვნურად გვაფერხებენ. ამდენი ხანია ჩავაკვდით. ამ ერთ ეპიზოდს და წინ არ გვიშვებენ და მიცემულჩვენებს ატრიალებენ და ღერთ შეხედონ კაცო ბავშვი გარდაცვლილია და ვიღაცა გაზ და ძველ ბიჭობს და საკუთარ წყალზე ფიქრობს. ეხლა ნამუსი ხო უნდა კონდესა რა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ჩანაწერების, რომელიც ეხება იაკობ რეგვაძის მიერ განხორციელებულ ზარს 112-ში, ეჭქვეშ აყენებენ ექსპერტები. წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრი ემპათია ამბობს, რომ პირველივე ეტაპზე უნდა დადგინდეს, არის თუ არა ავთენტიკური ის ჩანაწერი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა. ეს არის მთავარი შეკითხვა, რომელიც ამ დროისთვის ექსპერტებს აქვს და ვნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს შინაგან საქმეთა სამინისტრო და რეალურად რა მოხდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არის თუ არა ნამდვილი ჩანაწერი, უნდა დადგინდეს, ამბობენ ექსპერტები. მთლიანად ეს აუდიო ჩანაწერი სამწუხაროდ რაღაცა საეჭვოდ მესახება ბევრი გარემოების გამო და ვფიქრობ, რომ საერთოდ ავთენტურობა ამ ჩანაწერის აუცილებლად უნდა დადგინდეს. არ მგონია, რომ აი ესეთი დისკუსია გაიმართოს ადგილმდებარეობის თაობაზე 112-ში, როდესაც რეკავს ადამიანი და ასეთი ძნელი იყოს ადამიანის მიგნება, უშუალოდ მობილური ტელეფონითაც თუნდა სად იმყოფება. ეს ბავშვი არის შეშინებული, იმალება, სადღაც ტყეში, სამალავშია და ასეთი შეშინებული ადამიანი ფსიქოლოგიურად უცებ ერთი წუთით ამბობს და აუქმებს, ითხოვს, რომ გაუქმდეს გამოძახება. ასეთ შემთხვევაში იქნება შთაბეჭდილება, რომ ის მოქმედებს ვიღაცის გავლენით. ალბათ მისი სამალავი ნახეს, მიაგნეს და ათქმევინეს უარი ამ გამოძახებაზე. დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ ჩატარებულია უკვე 400-ზე მეტი საგამოძიებო მოქმედება, რომელიც ამ კონკრეტულ საქმეს ეხება, მათ შორის ამოღებულია ნივთიერი მტკიცებულებები, რომელიც საქმეში დევს. მაგალითად, რკინის ხელკეტი, რომელიც ჰქონდათ თავდამსხმელებს ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე და სხვა მრავალი ნივთი ასევე, რომელიც დაედო საქმეს მტკიცებულებების სახით. რაც შეეხება ან ბუავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გიორგი შაქარაშვილის საქმეში დაზარალებულად ცნობილ მოწმეებთან დაკავშირებით კითხვები გარდაცვლილი ფეხბურთელის ოჯახის წევრებსაც აქვთ. გიორგი შაქარაშვილის და ანა შაქარაშვილი Facebook-ის საკუთარ გვერდზე ვახტანგ ახვლედიანთან დაკავშირებით სტატუსს აქვეყნებს. ანა შაქარაშვილი წერს, რომ გასაჯაროებულ კადრებში გიორგი შაქარაშვილი ახვლედიანის დაცვას ცდილობს, ეს უკანასკნელი კი პირველ ჩვენებაში ამბობს, რომ გინებით მისდევდნენ მასაც და გიოსაც მკვლელები და
შემდეგ ის ჩვენებას ცვლის და ამბობს, რომ ასე არ ყოფილა. ახლა ეს ლაჩარი ცვლის ჩვენებას და ამტკიცებს, რომ თურმე საცემრად არ მისდევდნენ. თუ მართლა ასე იყო, რისთვის იჯექი ბუჩქებში კურდღელივით განაბული წერს გარდაცვლილის და გიორგი შაქარაშვილის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმის ფოტოგრაფ იოსებ ბრეგვაძის 112-ში განხორციელებული ზარის აუდიო ჩანაწერი დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაასაჯაროვა. ბრეგვაძე ოპერატორთან საუბრისას ითხოვს, რომ საპატრულო ეკიპაჟი მალე მივიდეს, რადგან ინციდენტის მონაწილეები მანქანით არიან და შეიძლება წავიდნენ. ფოტოგრაფის პირველი ზარის შემდეგ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა ის ვერ იპოვა, ამიტომ 112-ის ოპერატორი მას განმეორებით საკუთარი ინიციატივით ურეკავს და ამ ჯერზე ბრეგვაძე მას არაგვის ხიდს უსახელებს და ამბობს, რომ იქ დამნაშავეები არიან და საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის სწრაფად მისვლას ითხოვს. საუბრის ბოლოს კი ბრეგვაძე ამბობს, რომ ყველა დაიშალა, შესაბამისად საპატრულო პოლიციის მისვლას აზრი არ აქვს და სთხოვს ოპერატორს გამოძახება გააუქმოს. კონტრამის ამორძე გასაჭიროებად დახმარება. ანუ მცხეთაში ვარ, მცხეთამთიანეთის მიმდებარე ტერიტორიაზე და მალე რომ მოხვიდა შეიძლება მცხეთაში ხართ ბატონო, მისამართი რომ მითხრათ ქუჩა. არ ვიცი ქუჩა, kebab house-ი აწერია, კაროჩე რაღაც ადგილია. ხო და ჩხუბი მოხდა და მალე რომ მოხვიდა. მცხეთის რაიონში ხართ ანუ ბატონო. ანუ ხო იცით ლოკაცია, ტელეფონით მიპოვეთ და მოდით მალე რა. თქვენი სახელი და გვარი? იაკობ ბრეგვაძე. რამდენი ადამიანი ჩხუბობს მისამართი გადავეცი ბატონო? არ ვიცი 10 ალბათ. კარგით, რაიმე საგანი ხომ არ ფიგურებს ცეცხლსავრი იარაღი ან დანა ან ასე შემდეგ. ანუ კაროჩე მანქანით მოვიდნენ. დიახ. ამოვიდა დავიმალე, იმიტომ რომ ადრე არ ქონდა მე შავარეული ყავი, რაც იარაღები ეჭირათ, ჯოხის რკინის რაღაცა ალბათ. მანქანით ცეცხლსავრი იარაღი არ ეჭირათ ბატონო? არა, ოღონდ მალე მოვიდეთ, იმიტომ რომ შეიძლება მანქანით რო არიან, წავიდნენ და მალე მოვიდეთ რა. და დაშავებულებით იქნებიან და კარგით, ეს უშუალოდ მცხეთაში არის ბატონო, თუ მცხეთამთიანეთის ტერიტორიაზე არის? აი, ბათუმიდან შემოსასვლელი ძარო არის მცხეთისკენ, მანდ არის kebab house-ი აწერია და ლოკაცია შეგიძლიათ ტელეფონით იპოვოთ და შეგიძლიათ მალე მოხვიდეთ რა. კარგით, მიღებული არის ბატონო, დაელოდეთ. კარგი. ალო. ბატონო იაკობ, 112-დან გიკავშირდებით. თქვენს მიერ განმოცემული ლოკაცია სამწუხაროდ ვერ მოვძებნებთ. kebab house-ი სწორად მესმის? არაგვის ხიდი, ხო იცით სადაც? არაგვის ხიდი? ხო. დიახ, არაგვის ხიდი შემდეგ? ზუსტად არაგვის ხიდზე. ზუსტად არაგვის ხიდზე უნდა მოვიდეს პოლიცია? კი, წერან დამირეკა პოლიციამ და მითხრა რომ ანუ კაიო და რა ვიცი აბა. მოვარო. კარგით, გადავცემ ბატონო ამას. კიდევ რაიმე ორიენტირს ხო ვერ მომაწვით? ანუ არ ვიცი, ტიპები არიან არაგვის ხიდზე, რომლებიც არიან, რა ვიცი, დიაში დამნაშავეები, იმიტომ რომ მანქანიდან გადმოვიდნენ და დაგვაყარეს ესე, რო ვთქვათ. კარგით, დაშავებულები არიან ბატონო, სასწრაფო დახმარება არის საჭირო? წესით კი, მაგრამ ანუ რავი რა, არ ვიცი, კაროჩე რა, პროსტა მოდით. დიახ, ანუ სასწრაფოსაც გადავეცი ბატონო, ეს თქვენი გამოსახება ზუსტად არაგვის ხიდზე უნდა მოვიდეს მცხეთაში? ხო. კარგი, დაელოდეთ, თუ შეიძლება ტელეფონთან ყურადღებით იყავით, დიახ, გისმენთ? კი, ანუ ერთი წუთი. ეხა გადაეცით? არა ბატონო, გადაცემული არის ეს გამოძახება, უბრალოდ ვერ აგნებდნენ ამ ტერიტორიას, ანუ kebab house-ი არ არის ესეთი მცხეთაში, როგორც ამბობენ. დიახ, ანუ ზუსტი ლოკაცია გვინდოდა. ერთი წუთი, ანუ შეგიძლიათ გააუქმოთ გადაცემა? აღარ არის ჩხუბი? ანუ აღარა, მორჩა ყველაფერი, დაიშალა ყველა, წავიდნენ. და რაღა აზრი აქვს ეხლა რომ მოხვიდეთ, მარტო მე დამიჭერ თუ რა სიზა? დაჭერით თქვენ არ დაგიჭერენ ბატონო. გადავცემ ამ ინფორმაციას ყოველი შემთხვევისთვის მაინც ზუსტად არაგვის ხიდზე ხართ, ანუ ბათუმიდან შემოსასვლელ გზაზე. შეგიძლიათ გააუქმეთ. გადავცემ დიახ, გაუქმებასთან დაკავშირებით ინფორმაციას ბატონო, მაგრამ თქვენი ლოკაციის დაზუსტება მინდა უსაფრთხოების მიზნით, რომ თქვენ ხართ ეხლა ბათუმიდან შემოსასვლელ გზაზე, ბათუმიდან შემოსასვლელ გზაზე, არაგვის ხიდზე. კითხვაზე რომ გამცეთ პასუხი თუ შეიძლება. არაგვის ხიდზე ბათუმიდან შემოსასვლელ, კარგით გადავცემ ამ ინფორმაციას.
გიორგი შაქარაშვილის საქმეზე შესაძლოა კვალიფიკაცია შეიცვალოს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ექსპერტიზის დასკვნას ელოდება და 19 წლის ფეხბურთელის გარდაცვალების მიზეზის დადგენის შემდეგ არ გამორიცხავენ, რომ ბრალდება დამძიმდეს. მინისტრის მოადგილემ დღეს ვლადიმერ ბორცვაძემ ნინო გიორგობიანის მიმართ არსებულ ბრალდებებზეც ისაუბრა და თქვა, რომ ეს ტყუილია, რაც შეეხება მთავარი არხის მოპოვებული და გავრცელებული კადრების შესახებ ინფორმაციას, რომელშიც თეთრი შკოდა ფიგურირებს. ბორცვაძე აცხადებს, რომ ეს არ იყო ავტომობილი, რომელმაც ფოტოგრაფი ინციდენტის ადგილიდან წაიყვანა. რატომ არ მოახდინა რეაგირება პოლიციამ ტრაგედიის ღამეს? კითხვაზე გომელაურის მოადგილე ამბობს, რომ სამართალდამცველების გადაცდომის შემთხვევაში მასალები პროკურატურას გადაეცემა. რა ვერსიაზე მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტრო და რა ეტაპზეა გამოძიება, ბრიფინგზე დღეს არაფერი თქმულა. გავრცელებულ ვიდეო კადრებს შკოდას ფირმის ავტომობილთან დაკავშირებით. ეს არის სრული სიცრუე, ის კადრები, სადაც ვითომ და ბრჭყალებში მოძრაობს შკოდა და ავტომანქანაში ისვამს მოქალაქეებს, არის Toyota Prius-ის ავტომობილი და არის ტაქსი. დადგენილია ეს ტაქსის მძღოლი, დაკითხულია, მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნინო გიორგობიანმა, ჩემმა კოლეგამ, შკოდას ფირმის ავტომობილით გელაშვილი მცხეთის სამმართველოს უფროსის მოადგილე გააგზავნა იაკო ბრეგვაძის წამოსაყვანად. გელაშვილი მაგ ღამით მორიგი არ იყო და დადასტურებულია, რომ იმყოფებოდა ქარელში, მის საცხოვრებელ სახლში. გიდასტურებთ, რომ გარკვეული წინააღმდეგობები ჩვენებებში არის. ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და გარემოებებს აღიქონს ინდივიდუალურად. ამიტომ ვამბობ, გასამიჯნია ეს სხვაობები ჩვენებებს შორის თუ არის შეგენებულად მართლმსაჯულების ხელის შეშლის მიზნით განხორციელებული, რა თქმა უნდა, ამას შესწავლა ჭირდება. გამოძიებით ირკვევა, რომ იაკო ბრეგვაძე სადაც შეიკრიბნენ და წვეულება სადაც იყო, იქ პირებს არავის არ იცნობდა. დაპირისპირებას რაც შეეხება, ეს მე არ ვიცი ხა ჩვენებებს დეტალურად არ ვიცნობ და კონკრეტულ გარემოებებს, მე არ ვარ ამ საქმის გამომძიებელი. ეს დეტალურად რა თქმა უნდა კითხვები არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით და გასავლელია, მაგრამ ცნობას თქვენ რას ეძახის ყველა ადამიანი ინდივიდუალურად აღიქოს. შეიძლება იმ დღეს გაიცნო, მაგრამ გამოძიებით დასტურდება, რომ ამ ადამიანს ამ ფაქტამდე ამ დღემდე ამ ხალხთან შეხება არ ქონია. ხუილია, რომ კამერების ჩანაწერები არის წაშლილი. ჩვენ მივმართეთ გამოთხოვის მიზნით ამ ვიდეო ჩანაწერების, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ჩანაწერები აღარ ინახება. მაგრამ ამის დაკომპენსირება ცალსახად შესაძლებელია, როგორც კერძო ობიექტების კამერების ჩანაწერებით, ასევე 112-ის ჩანაწერებით. ეს თბილისის მერიის ჩანაწერები უშუალოდ შემთხვევის ადგილს ვერ გადაფარავდა. გაუჩნდა თუ არა ეჭვი პროკურატურას გიორგი შაქარაშვილის მრავალტომიანი საქმის მთავარი მოწმეების მიმართ. 19 წლის ფეხბურთელის საქმის ახალ ტომებში ჩდება 2 ივლისის დოკუმენტი. ეს არის მითითება, რომელსაც შოთაძის უწყება გამოძიების მწარმოებლებს უგზავნის და მთავარი მოწმეების ამირხანაშვილის, ახვლედიანის, ქათამაძის და ბრეგვაძის ხელახლა და კრიტიკულად გამოკითხვას ითხოვს. პროკურატურა გამომძიებლებს პირდაპირ უთითებს, თუ რა მოქმედებები უნდა ჩატარდეს, რათა გამოძიება იყოს სრულყოფილი და ობიექტური. პროკურატურის მთავარი ინტერესი სწორედ დაზარალებული სტატუსის მქონე პირები არიან. ერთ-ერთი ასეთი მოწმე არის ვახტანგ ახვლედიანი და პროკურატურა ითხოვს მისი 18 და 19 ივნისის ჩვენებებში არსებული განსხვავებების მიზეზების დადგენას. ანალოგიური კითხვები აქვს შოთაძის უწყებას ამირხანაშვილისა და ქათამაძის ჩვენებების მიმართაც. დამატებით გამოიკითხოს გურამ ამირხანაშვილი, რომელსაც დაესვა შესაბამისი კითხვები, რათა დადგინდეს შემდგომი გარემოებები. შემთხვევის ადგილიდან გაქცევისას რა თანმიმდევრობით გადაადგილდებოდნენ გაქცეულები, რა ტრაექტორიით მოძრაობდნენ, ვინსად დაიმალა, თავდამსხმელები რა თანმიმდევრობით გამოეკიდნენ, ეკავათ თუ არა რაიმე საგნები და რა ქმედებები განახორციელეს. ასევე უნდა დადგინდეს, ვინ გამოეკიდა გიორგი შაქარაშვილს და რა მანძილი იყო გიორგი შაქარაშვილსა და მდევრებს შორის. განისაზღვროს კონკრეტული ადგილები. გამოსაკითხმა პირმა ბოლოს სად დაინახა გიორგი შაქარაშვილი და მისი მდევრები. ამის შემდეგ რას ხედავდა, რა ხმები ესმოდა, ხომ არ გაიგო მათ შორის ავტომანქანის ხმა, წყალზე რაიმეს დაცემის, ან და ბუჩქებში ადამიანების დაცემის ხმა, ასევე დახმარების სათხოვნელად ყვირილის, ან ტკივილისა და შიშისგან გამოწვეული კვნესის, ან ნებისმიერი სხვა ხმა. გურამ ამირხანაშვილის გამოკითხვით დადგინდეს, რატომაა გარკვეულწილად განსხვავებული გარემოებები გამოკითხვის ოქმებში.
დამატებით გამოიკითხოს ვახტანგ ახვლედიანი, რათა დადგინდეს შეუძლია თუ არა პირთა ამოცნობა. გამოკითხვით დადგინდეს თუ რატომ არის წინააღმდეგობა მის გამოკითხვებში. კერძოდ ვახტანგ ახვლედიანი 19 ივნისის ჩვენებაში მიუთითებს, რომ მას შეუძლია იმ პირის ამოცნობა, რომელმაც ხელი დაარტყა, ხოლო 23 ივნისის ჩვენებაში კი პირიქით ამბობს, რომ ამოცნობას ვერ შეძლებს. ასევე დაესვას კითხვა გავრცელებულ ვიდეო კამერებში მის პერანგზე არსებული სავარაუდო სისხლის ლაქა საიდან და რა ვითარებაში გაჩნდა და რატომ არ მოახდინა აღნიშნული პერანგის შენახვა. საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ მიწერა შინაგან საქმეთა სამინისტროს წერილობითი მითითება. რა უნდა გააკეთოს მან დამატებით საქმეში და რა უნდა მოითხოვოს ამ მოწმეებისგან. კერძოდ ის უთითებს, რომ გაარკვიონ რატო არის წინააღმდეგობები დაუშვათ ამირხანაშვილის ჩვენებებში, რატომ არის წინააღმდეგობები ახვლედიანის ჩვენებებში, რატო უთითებს ახვლედიანი, რომ ვერ შეძლებს იმ პირების ამოცნობას, რომელიც იქ იყვნენ, რატო ვერ შეძლებს ამირხანაშვილი ან რატო აქამდე არ მოიცნო ამირხანაშვილმა ის პირები, რომელსაც ჩვენ დაუშვათ გუშინ საუბრობდით, რომ ამოცნობა არ მოხდა. ამასთან დაკავშირებით უამრავი კითხვები არის. ძიმებს ეკოლოგიურ ზეწოლაზე საუბრობს 22 წლის ანა გაბეჩავა, რომლის დაბადების დღის შემდეგაც გიორგი შაქარაშვილი დაიღუპა. გაბეჩავა მცხეთის პოლიციის განყოფილებაში 5 ივლისს მივიდა. ის გამოკითხვაზე მისი ადვოკატის განცხადების საფუძველზე დაიბარეს. ან გაბეჩავა ჩვენებაში დეტალურად აღწერს მის მიმართ საზოგადოების ნაწილის დამოკიდებულებას და ზეწოლას და ამბობს, რომ შეურაცხყოფელ ტექსტებს იღებს პირად შეტყობინებებშიც და Facebook-ზეც. საზოგადოების მხრიდან ჩემი მისამართით ხორციელდება შეურაცხმყოფელი გამონათქვამების გავრცელება, ლანძღვაგინება და შესაბამისად ფსიქოლოგიური ზეწოლა. შემდეგი სახის: შენ უნდა მომკვდარიყავი, შენ უნდა დაისაჯო, შენ აგავო, შენ უნდა მოკვდე. აქვე განმარტავ, რომ შეურაცხმყოფელ პოსტებს ავრცელებენ როგორც კომენტარებისა და პოსტების სახით, ასევე პირად მონაწერებშიც. აღნიშნული ფაქტით მე ისედაც მომადგა ფსიქოლოგიური ტრავმა და საზოგადოების ამგვარი დამოკიდებულება კიდევ უფრო მეტ ფსიქოლოგიურ ტრავმას მაყენებს. დღის პოლიტიკური თემები, პოლიტიკური განაჩენი ოცნებისთვის, ვაშინგტონის გაფრთხილებისა და მკაცრი გზავნილების შემდეგ სანქციების რეჟიმზე გადადის. ამერიკის კონგრესი ივანიშვილის ხელისუფლებას უკვე პირად მითითებებს აძლევს. ეს არის გზავნილი, რომ ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი არ ენდობა ოცნების ხელისუფლებას. პირველად საქართველოს ამერიკის ურთიერთობის ისტორიაში შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის საბიუჯეტო კომიტეტმა უპრეცედენტო კანონპროექტი დაარეგისტრირა. საქართველოსთვის გამოყოფილი და უკვე დამტკიცებული 132 მილიონი დახმარებიდან 15% არ გაიცემა, სანამ სახელმწიფო დეპარტამენტი არ დაადგენს, რომ ქვეყანაში დემოკრატიულ განვითარებას საფრთხე არ ემუქრება, არ არის კორუფცია და დაცულია კანონის უზენაესობა. ვიდრე საქართველოს პასუხს არ გასცემს ამ კონკრეტულ კითხვებს, დახმარებიდან დაახლოებით 20 მილიონის დოლარი გაიყინება. იმ შემთხვევაში, თუ ეს კანონპროექტი კანონად ვერ იქცა, ის ფაქტით, რომ ამ თემაზე ამერიკის საკანონმდებლო ორგანოში უკვე ღიად საუბრობენ, ნიშნავს, რომ საქართველოს მთავრობას ამერიკაში ნდობა დაკარგული აქვს. დღეს უპრეცედენტო ნაბიჯს გავს ამერიკის კონგრესი, როდესაც ორივე პარტიის მხარდაჭერით აწესებს უკვე შეიძლება ითქვას სანქციას ბიძინა ივანიშვილის რეჟიმთან მიმართებაში. რატო ხდება ეს? ეს ხდება იმიტომ, რომ იმ სრულიად უპრეცედენტო კორუფციის მასშტაბმა, რომელიც ქვეყანაში დაამყარა ივანიშვილმა, შეუძლებელი გახადა მათ შორის დახმარების მიტანა ადამიანებამ. შეერთებული შტატები საქართველოს მეგობარი, დამოუკიდებლობის პერიოდიდან მოყოლებული ყველა ვითარებაში ჩვენ უსაფრთხოებელ დემოკრატიას ეხმარებოდა. ოღონდ როდესაც ხედავენ, რომ თუნდაც ქართველი ხალხის ნების გამო მათთვის საკვანძო ქვეყანა და მისი მთავრობა ჩიხში შედის და ფუნდამენტურად უპირისპირდება იმ პრინციპებს და პრაგმატულ ინტერესებს, რომელიც აქვს ჩვენ მეგობარს. აი მასში ხდება ეს რაღაცები, რაც ვნახეთ სენატში ინიციირებული პროექტით, რაც ვნახეთ ახლა ქვედა პალატაში ინიციირებული პროექტი და თუ ისტორიის გახსენება გვინდა, შეგვიძლია ვნახოთ ამის მსგავსი, არა იდენტური, მაგრამ მსგავსი ვითარება 2003 წელს. შევრანძის დროს. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი იწყებს ივანიშვილის რეჟიმისათვის ფინანსური სანქციების დაწესებას. დღეს შეიძლება უკვე თამამად ითქვას, რომ საქართველოს მზე ამოდის ატლანტიკიდან. თუ ივანიშვილი არ გამოაცხადებს, რომ თმობს ძალაუფლებას, მას ელოდება ისეთი რეალური სანქციები, როგორიც არ ღირსებია არც ერთ სოფლიოში ცნობილ თანამედროვე თუ წარსულის დიქტატორს. საქმე ხმა დემოკრატიული ინსტიტუტების გრევისკენ მიმართულ ნაბიჯებს ჩვენი ხელისუფლების მხრიდან მეორე კორუფციის ძალიან საშიში მასშტაბებით განვითარებას
და მესამე უმნიშვნელოვანესი რაც არის კერძო ინვესტიციების ხელყოფა, უცხოელი ინვესტიციების პრაქტიკულად განდევნა ქვეყნიდან, რაც დადასტურდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების შემთხვევაში, როდესაც მოხდა ანაკლიის პროექტის მაგალითი უნდა მოვიყვანო ექსპროპრიაცია 70 მილიონი დოლარის ინვესტიციის. ფინანსური სანქციები და გაფრთხილება ქართული ოცნების ხელისუფლებას. ექსპერტები ამბობენ, რომ საქართველოს პუტინის რუსეთსა და დემოკრატიულ ქვეყანას შორის არჩევანი უნდა გააკეთოს. მათივე თქმით, თუ ივანიშვილის ხელისუფლება ყველა პირობას არ შეასრულებს, საქართველოს სტრატეგიული თანამშრომლობა ძვირად დაუჯდება. მსგავსი გადაწყვეტილება ამერიკის კონგრესმა ეგვიპტის, პაკისტანისა და კოლუმბიის შემთხვევაში მიიღო, როცა ამ სახელმწიფოების დემოკრატიულ განვითარებაში ეჭვი შეიტანეს და ხმა მისცეს კონკრეტული სანქციების დაწესებას. შეერთებული შტატების პოლიტიკა საქართველოს დამემართებაში სტიმულირების ფაზიდან გადადის იძულების ფაზაში, ანუ იძულების პოლიტიკაზე გადადიან. ეს არის გზავნილი, რომ ისინი არენდობიან საქართველოს ხელისუფლებას იმ დემოკრატიული სტანდარტების და ინსტიტუტების ესე რომ დამოუკიდებლობის განმტკიცების თვალსაზრისით რამე ნაბიჯის გადადგმას აპირებენ და შესაბამისად ისინი მათ შემოაქვთ უკვე გარკვეული სანქციები. დიდი ალბათობით ასეთი ტიპის დოკუმენტები უპრობლემოდ მტკიცდება, როგორც წარმომადგენელთა პალატაში, ასევე სენატში. ეს არის კიდევ ერთი შეხსენება იმის, რომ ჩვენ გვაქვს უკუსლა. და იმის ნაცვლად, რომ ჩვენ საუბრობდეთ ახლა რაღაც ახალი ჰორიზონტების ათვისებაზე ამ სტრატეგიულ თანამშრომლობაში, აი ჩვენ საუბრობთ, რომ აი ესეთი რამ ხდება. გადავწყვეტ, რომ პუტინის რუსეთად ვიქცეთ თუ დემოკრატიულ საქართველოს. აი ეს არის სულ. თუ საქართველოს ხელისუფლება აი იმ 6 პირობას სწორედ, რომელიც სენატორიშის ცვლილებების პროექტშია მოცემული არ შეასრულებს, ანუ რეალურ დემოკრატიად თუ არ ვიქცევით, აუცილებლად 13 და 15%-ის შემცირებით კი არა, საერთოდ სტრატეგიული თანამშრომლობის დასრულებად შეიძლება დაუჯდეს საქართველოს. მთავარ პოლიტიკურ თემებზე საუბარი გაგრძელდება საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგაც, ვინ იქნებიან დღის სტუმრები, ამას ნათია გოქსაძე გვეტყვის. ნათია, გისმენ. დიახ, უპრეცედენტო რეაქცია შეერთებული შტატების მხრიდან დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენ სტუმრებთან ერთად ამ თემას განვიხილავთ დღის სტუმრის სტუდიაში და ბუნებრივია განვაგრძობთ მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარს, რომელიც შეეხება უკვე შეერთებული შტატების მხრიდან პირველ პრეცედენტ სანქციების დაწესების პირველ მცდელობას, რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის რა ფასის გადახდა მოუწევს საქართველოს იმის გამო, რომ ქართული ოცნება მოკავშირეებისთვის აღარ არის სანდო პარტნიორი. ამის შესახებ ვიმსჯელებთ დღეს ჩვენ სალომე სამადაშვილთან ერთად და ამავდროულად განვიხილავთ ამ თემას ნოდარ ხაშილაძესა და ზაზა მამულაშვილთან ერთად. რომ საინტერესო დისკუსია გველის, დაგველოდეთ მთავარის დასრულების შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. ნათია გოქსაძე დღის სტუმრებთან ერთად საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ დაგებრუნდებათ. ვაშინგტონის უმკაცრესი გზავნილების და ახლა უკვე სანქციების მიუხედავად ივანიშვილის გუნდი ქვეყანაში ავტორიტარიზმს აანონსებს. ქართული ოცნება წინასაარჩევნო ცდილობს სრული კონტროლი დაამყაროს მედიას საშუალებებზე და გააჩუმოს კრიტიკული მედია. ოპოზიციაში აცხადება, რომ პარლამენტში ერთმანეთის პარალელურად დარეგისტრირებული ორი კანონპროექტი დიქტატურისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. მმართველ გუნდში კი ამტკიცება, რომ ეს მხოლოდ ტექნიკური ცვლილებებია. მაუწყებლების შეზღუდვასთან რაიმე სახის კავშირს გამორიცხავენ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაშიც. ეს სწორედ ის მეთოდებია, რომელთაც თავის დროზე ვლადიმერ პუტინმა ხელში ჩაიგდო მთელი რუსული მედია და ბიძინა ივანიშვილიც ზუსტად იმავე გზას ადგას. ამ ბოლო 8 წლის განმავლობაში ყველა ერთად ვიყავით მომწრე იმისა, თუ როგორ ებრძოდა ბიძინა ივანიშვილი ნებისმიერ მედია საშუალებას, რომელიც მისი გავლენის ქვეშ არ იყო. დღემდე მიმდინარეობს სასამართლო პროცესები მედია მფლობელების წინააღმდეგ, მიმდინარეობს სამართლებრივი და პოლიტიკური დევნა ოპოზიციური არხების მფლობელების, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს არხები განაგრძობენ მუშაობას. ჩვენ ხედავთ ეხლა, რომ საკუთარი კონტროლირებული სასამართლოსთვის მიტანაც კი არ უნდათ საქმეების, რომ დრო არ გაეჭიმოთ, ისე უნდათ რომ გქონდეთ რეგულაციები, რომლებიც ყველა ლიცენზიანტს და ამას შედის ინტერნეტ პროვაიდერების და პოტენციურად მაუწყებლებიც შეუზღუდონ თავისუფალი შესაძლებლობა მოღვაწეობის. ყველა ეს ნაბიჯი არის აი ამ კონვულსიების, პოლიტიკური კონვულსიების ისტერიის მაგალითი, რომელიც დამახასიათებელი ხოლმე იმ გუნდისთვის და ამ შემთხვევაში ივანიშვილის ხელ პერსონალად, რომელიც აი ხედავს, რომ ძალაუფლება სკარგავს და თვითონ თulis შეიძლება დაკარგოს და აი ესეთ ნაბიჯებს დგავს. ეს არის კიდევ ერთი
დარტყმა ზოგადად სიტყვის თავისუფლებაზე, ინტერნეტის თავისუფლებაზე პოტენციურად და დამანგრეველი სიგნალი ნებისმიერ ინვესტორისთვის და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისთვის. საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც შესაძლებელია იყოს აღქმული, ასე ვთქვათ, ან სამომავლოდ გამოყენებული იმისთვის, რომ მედია მაუწყებლებს ან ზოგადად მედია საშუალებებს რაიმე ფორმით სახელმწიფო ჩაერიოს თავის საქმიანობაში არის რა თქმა უნდა არამართებული, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იმის დაშვება, რომ ეს ჩანაწერი გავრცელდეს მაუწყებლებზე და მედია საშუალებებზე. ეს არის წარმოუდგენელი რამ და თუ ასე იქნება მიღებული და ასე იქნება განმარტებული, სერიოზულად ზიანს მიაყენებს მთლიანად არჩევნების ლეგიტიმაციას. ეს შეზღუდვები, რაზედაც ლაპარაკობენ, ძირითადად ჩვენი ოპონენტების მიერ წამოწეული თემაა. ჯერ ან არავის ინტერესი არ არის ეგ რომ შეზღუდოს. ცლავრი პოზიცია გვაქვს დამკვიდრებული მედია თავისუფლების სივრცეში და რასაკვირველია ამ პოზიციას ვერავინ ვერ შეიძლება და ჩვენი ხელისუფლების მონაპოვარია ეს და გავაგრძელებთ ამის დაცვა. ნაბიჯი დიქტატურისგენ და ცენზურისგენ ექსპერტები კრიტიკულ მედიაში სპეცრაზმის შევარდნის ტოლფას უწოდებენ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომლის მისაღებადაც ხელისუფლება ემზადება. ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ ახალ კანონპროექტში ყოველას საგანგაშო ჩანაწერად არასამთავრობო სექტორი იმ ნაწილს მიიჩნევს, რომელიც კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას დროებითი მმართველის სასამართლო გადაწყვეტილებისთვის დაცდის გარეშე დანიშვნის შესაძლებლობას აძლევს. მათი თქმით ეს ნიშნავს, რომ სასამართლო როგორც ინსტიტუცია ქვეყანაში აღარ არსებობს. გამოხატვის თავისუფლების რისკებზე საუბრობს კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვისაც. ეს მიმართულია მედია საშუალებების კონტროლისაკენ, რომ კომუნიკაციების კომისიას ჰქონდეს ძალიან ფართო უფლებამოსილება, რომ მედია საშუალებებში დანიშნოს მმართველი, რომელსაც ექნება პრაქტიკულად კანონპროექტით მმართველის უფლებამოსილება არის პრაქტიკულად შეუზღუდავი და ნებისმიერი გადაწყვეტილება, რაც უნდა იქნას მიღებული, შეუძლია მიიღოს მმართველმა კომუნიკაციების კომისიასთან შეთანხმებით. მიგვაჩნია, რომ ესეთი რეგულაცია არის პრობლემატური და შეიძლება გამოყენებული იქნას მედია საშუალებების წინააღმდეგ, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. მაუწყებლობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილება პირდაპირ და ცალსახად ეხება მაუწყებლებს. თავად ამ კანონის სათაურიც ამბობს, რომ ეს მაუწყებლებთან არის დაკავშირებული. კერძოდ საუბარია იმაზე, რომ ნებისმიერი ტიპის აქტი, რასაც მიიღებს მარეგულირებელი კომისია მაუწყებლებთან დაკავშირებით და გასაჩივრდება სასამართლოში, ავტომატურად შემოდის ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც გასაჩივრება არ შეაჩერებს გასაჩივრებული აქტის მოქმედებას. ეს ნიშნავს იმას, რომ აზრი აღარ ექნება რომელიმე მაუწყებლის მხრიდან, ან ნებისმიერი პირი, რომელიც მაუწყებლობის კანონით ექცევა მარეგულირებელი კომისიის რეგულირებაში და იღებს გადაწყვეტილებას მარეგულირებელი კომისია, წარადგენს სასამართლოში სარჩელს დასაბუთება და მოთხოვნა შუამდგომლობით, რომ გასაჩივრებული აქტის მოქმედება შეჩერდეს საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე, კარგავს აზრს, რადგანაც პირდაპირ არის შემოთავაზებული ცვლილება, რომელიც ამბობს, რომ ასეთი უფლებამოსილება აღარ ექნება დაინტერესებულ პირს. საგანგებო მდგომარეობის პერიოდში განხორციელებული სახელმწიფო შესყიდვები და ტენდერები ქართული ოცნების შემომწირველებისთვის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კორუფციის მაღალ რისკებზე საუბრობს. სამოქალაქო სექტორში ამბობენ, რომ ელექტრონული ტენდერები ხშირად უკონკურენტო გარემოში ტარდებოდა. პირდაპირ შესყიდვები კი იმ კომპანიებთან ხორციელდებოდა, რომლებიც ქართული ოცნების შემომწირველები იყვნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პანდემიის განმავლობაში სახელმწიფომ დახარჯა დაახლოებით 57 მილიონი ლარი. ტენდერებისა და პირდაპირ შესყიდვების მიმართულებით სამოქალაქო სექტორში ეჭვიაქვთ კორუფციულ გარიგებებზე, რადგან ამ კომპანიების ნაწილი ქართული ოცნების შემომწირველები არიან, მათ შორის სალომე ზურაბიშვილის წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში. ელექტრონული ტენდერები რაც ჩატარდა საგანგებო მდგომარეობის დროს ნახევარში მეჩი არ იყო ფაქტობრივად კონკურენცია, მხოლოდ ერთი პრეტენდენტი მონაწილეობდა, რაც გაცილებით ცუდი მაჩვენებელია, ვიდრე თქვა საგანგებო მდგომარეობამდე იყო, ხოლო პირდაპირ შესყიდვები კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდა. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ რაც თანხა დაიხარჯადეს იყოს 127 მილიონი ლარი, აქედან 45 მილიონი ლარი მიიღეს ქართული ოცნების ან სალომე ზურაბიშვილის შემომწირველებმა. ეს არის ამ პერიოდში განაწილებული თანხის დაახლოებით 40%-მდე, ანუ 40% თანხის წაიღო სახელმწიფო პარტიის შემომწირველებმა. ყველაზე მთავარი კორუფციული, ასე ვთქვათ, რისკი, როგორც წესი, სახელმწიფო შესყიდვებში არსებობს გამარტივებული შესყიდვებში, როდესაც ტენდერი აცხადდება და ერთ პირთან მოლაპარაკებების გზით ხდება ხოლმე კონტრაქტის დადება. მესამედზე ოდნავ მეტი ისეთ პირებთან არის დადებული გამარტივებული ხელშეკრულებები, შესყიდვების ხელშეკრულებები, რომლებიც სხვადასხვა წლებში წირავდნენ ან ქართულ ოცნებას, ან სალომე ზურაბიშვილს.
შეჩერებული მშენებლობები თელავში, ქალაქის ძველი უბნები, რომელთა დიდი ნაწილის რეაბილიტაციაც 2013 წელს უნდა დასრულებულიყო, მიტოვებულია. ქალაქი, რომელიც ქვეყნის ერთ-ერთი ტურისტული ცენტრი უნდა ყოფილიყო, გაჩერებულია და ინგრევა. მათ შორის არის თელავის სპორტის სასახლეც, რომლის მშენებლობაც 2011 წელს დაიწყო და 2 წლის წინ დასრულდა. თუმცა სპორტული შენობა, რომელსაც საერთაშორისო ტურნირებისთვის უნდა ემასპინძლა, ისე დაზიანდა და მოიშალა, რომ არც კი გახსნილა. ეს არის თელავის სპორტის სასახლე, ესე ქვია, მაგრამ როგორც თქვენ ამას ხედავთ, ეს არის ჩვეულებრივი სპორტის სასახლის ძეგლი, მაგრამ უმოქმედო ძეგლი, რომელშიც დაიხარჯა 13 მილიონი დაახლოებით, მათ შორის აი ამ ტერიტორიის მოწესრიგებაში ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო 3 მილიონამდე თანხა, მაგრამ დღეს ეს ყველაფერი არის უმოქმედო. 2018 წელს ამ შენობაში უნდა ჩატარებულიყო საერთაშორისო ტურნირი ხელბურთში. ჩვენ დღეს ვხედავთ ამ ყველაფერს, ხო, ეს არის უმოქმედო. მე ვარ ამ უბნის მაცხოვრებელი და ყოველდღიურად ვხედავ აქ ამ დღევანდელ სიტუაციას, რა მდგომარეობაც არის დღევანდელი ეს მასშტაბური პროექტი, რომელიც ცენტრალური თუ ადგილობრივი ხელისუფლება თავს იწონებდა. დღევანდელი ხელისუფლება არანაირ ღონეს არ ხმარობს, რომ რაიმე სახის თუნდაც საიმედო განცხადება გააკეთოს მომავლისთვის, რომ რამოდენიმე დროის განმავლობაში აქ რაიმე ღონისძიება ჩატარდეს, რომ ეს იქნება თელავისთვის დამატებითი შემოსავლის მომტანი. რომ თელავში ბოლო 8 წელი არის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები რომელიც დაწყებული იყო, არის შეჩერებულები, არის დაკონსერვებული. 2012 წელს შეწყდა ყველაფერი და იმის მერე არაფერი აღარ ყოფილა განხორციელებული. მანამდე იყო ეს ყველაფერი მშენებლობები დაწყებული. იმის მერე არაფერი გაკეთებული. აქცია იყო დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ თაზაკენჩი. მოსახლეობა სოფელში არსებულ მძიმე მდგომარეობას აპროტესტებს. ძირითადი პრობლემა კი სარწყავი და სასმელი წყლის არარსებობა. აქციის მონაწილეების თქმით, ადგილობრივი ხელისუფლება არჩევნებში მიცემულ დაპირებებს არ ასრულებს და არც პრობლემებით ინტერესდება. აქციას ოპოზიციის წარმომადგენლებით შეუერთდნენ. მათი თქმით, ხელისუფლებას ხალხი მხოლოდ არჩევნების დროს ახსენდება. სამი თვე არც სასმელი და არც სარწყავი წყალი მოგვეწოდება. ადგილობრივ ხელისუფლებას კი საერთოდ არ ვაინტერესებთ. მარნეულის მერს ზაურ დარგალს პირდაპირ ვავალდებულებთ 1 წლის წინანდელი დაპირების შესრულებას. ის არჩევნების წინ გვპირდებოდა, რომ სარწყავი წყლის პრობლემას მოაგვარებდა, მაგრამ აბა სადაა. წლები ეს ხალხი გამოდის ამ ქუჩაზე და ზუსტად ამ ადგილას აპროტესტებს ერთ და იგივე რამეს. ეს არის სარწყავი კანალის პრობლემა, რომელიც ამ დროს, როცა ხალხს სჭირდება თავისი მიწის, თავისი მოსავლის მორცვა, ამ არხზე წყალი არ არის. მოვლენ დაპირდება ამ ხალხს, რომ მოვაგვარეთ ამ პრობლემას, მაგრამ არჩევნების 2 დღით ადრე წყალს გამოუშვებენ, მაგრამ არჩევნების მერე არაფერი არ არის ამ სოფელში. პრობლემა რჩება. თითქმის ამ თემის ყველა სოფელში არსებობს უამრავი პრობლემა, რომელიც წინას აარჩევნოთ. მერის არჩევნების წინ დადიოდნენ და ზუსტად ერთ-ერთი დაპირება იყო ეს კანალის ეს წყლის პრობლემის მოგვარება. მაგრამ უკვე 1 წელზე მეტი გავიდა არჩევნების მერე, რომელიც იგივე პრობლემა კი არ არის, უფრო დამატებითი პრობლემები შეიქმნა ამ სოფელში და ყველა დაპირება, რასაც ხელისუფლება წინას აარჩევნოთ საუბრობდა, არც ერთი არ არის შესრულებული დღეს. კომპანია სამი ძმები, რომლის უკანაც გავრცელებული ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილის ძმა ადიკო ივანიშვილი დგას, დღეს ოზურგეთის რაიონის მდინარე სუფსისპირა სოფელ სილაურის მოსახლეობა მინიატურული მასალის უკანონოდ მოპოვების ფაქტზე ამხილა და სოფლიდან გამოაძევა. ადგილობრივები მთავართან საუბარში ყვებიან, რომ სამი ძმების მიერ განხორციელებული უნებართო სამუშაოები საფრთხეს უქმნის სოფელს, ანადგურებს სუფსის ხეობას და ასევე სოფლის მცხოვრებელთა საყანე ფართობებს გაქრობა ემუქრება. მოსახლეობამ დღეს მდინარიდან კომპანიის ტექნიკა გააძევა და სამუშაოების განახლების შემთხვევაში ადგილობრივები მასშტაბური აქციებით იმუქრებიან. ვარკვით, რომ ამ ხალხს აქედან ამოსახებია რა ძალიან ბევრი 400.000 კუბური მეტრი მასა. ემას რომ ამოიღეს აი ტერიტორია აუბრალოდ გადაიქცევა. არც ყანები შეგვჭება. სოფელში ჭები დაშა. ვერ იმაგრებს მიწა წყალს. ახლა გვეუბნებოდნენ რომ ხალხს არ მინდა შეხვედრავა. ახლა როცა ყველაფერი გააკეთეს, მე დაგვიძახეს ჩვენ. მე რა უნდა ვქნა ხამე შევალი მას და კაჭკით ჩავყრი მდინარე თუ რა თუა ბატონო სადმე და ამოღება უნდა და ლიცენზია აქვს რაღა მაინდა მაინც ყანისპირებს მოადგა და ამ ხალხს მთელი ღამე რახი რუხი ბაღალას ვერ დააძინებ ლოგიში ფერი ამბავია ან წავლენ არა მთელი სოფელი ჩაბუვალ და იმ ტექნიკას დავამხობთ თავზე ერთი კვირა ამ კომპანიას დავსდებდა ვეუბნები რომ იმ მანდალის რასაც თქვენ აკეთებთ ამის დოკუმენტაცია და უფლება თქვენ არ გაგაჩნიათ მეთქი გამოვიდა მოსახლეობაც არ დაგვიჯერენ ეხლა გაახსენდათ მოსახლეობა
მოღვაწეობა, ეხლა გაახსენეთ დოკუმენტაცია არანაირ თუ არ გააჩნიათ ამ მანდალისთან დაკავშირებით. და უნდა შეწყდეს უკანონო მოპოვება აბსოლუტურად ყველა მდინარეზე და განსაკუთრებით სუფსაზე, იმიტომ რომ ყველაზე დაჩაგრული მდინარე გურიაში არის სუფსა. ბათუმის აგრარული ბაზრის მოვაჭრეები საიჯარო გადასახადისაგან დროებით გათავისუფლებას ითხოვენ. მოვაჭრეებს დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრები შეხვდნენ, მათ სპეციალური მიმართვა მოამზადეს მთავრობის სახელზე, რომელსაც მოვაჭრეებმა ხელი მოაწერეს. აგრარულ ბაზარში დასაქმებულები ასევე იმ გადასახადების შეღავათსაც ითხოვენ, რომელსაც ყოველდღიურად იხდიან, მათ შორის კომუნალური გადასახადების შემცირებასაც ითხოვენ. შესაძლოა სექტემბრიდან სასწავლო პროცესი შესაძლოა ისევ ონლაინ რეჟიმში გაგრძელდეს. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ეს ეპიდვითარებაზეა დამოკიდებული. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, ჯერ არ არის გადაწყვეტილება მიღებული არც 3 დღიანი სწავლის აღდგენაზე. ეს განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა მარნეულში გააკეთა, სადაც დევნილებისთვის გერმანიის საელჩოს დახმარებით დასახლება შენდება. ეპიდსიტუაცია თუ გართულდა, რა თქმა უნდა, ჩვენ დავრჩებით ისევ ონლაინ სწავლის რეჟიმში. 3 დღე სწავლებაზე, 3 დღე პაუზაზე. ამასთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული არ არის. მნიშვნელოვანი არის, რომ არჩევნები გაიმართოს და არჩევნები გაიმართოს პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობისთვის უსაფრთხო გარემოში. ნამდვილად ვამტკიცებ იმას, რომ არც ერთი საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც დღესდღეობით არის ინიცირებული და მიღებული, არ არის მიმართული გარკვეული ზომების ნეგატიურ ჭრილში განხილვისთვის. მუშაობთ იმისათვის, რომ დამკვირვებლებსაც ჰქონდეთ ისეთივე უსაფრთხო გარემო და არ შეუშალოთ ამ პროცესს ხელი. ვიდრე სასამართლოში ეგრეთ წოდებული კლანია გაბატონებული, ვერც ერთი რეფორმა შედეგს ვერ გამოიტანს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მუშაობას უკვე მერვე წელია აკვირდება. 2019 წლის ანგარიში მოხდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ჩართულობა მოსამართლეების არჩევის პროცესში, სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა, პირველი და მეორე ინსტანციის მოსამართლეების დანიშვნის წესი და სასამართლოს თავმჯდომარეების თანამდებობებზე გამწესების პროცედურები. ეს იყო პროცესი, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და ძალიან ბევრი პრობლემური ჩანაწერი, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, საეჭვო გადაწყვეტილება, რაც ასევე ადასტურებს იმას, რომ რეალურად პრაქტიკულად კლანი შევიდა უზენაეს სასამართლოში სრულად და დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ საერთო სასამართლოების სისტემას ისინი აკონტროლებენ თავიდან ბოლომდე. ამაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის ნაწილი მოდის მმართველ პარტიაზეც, რადგანაც უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშვნა და საბოლოო გადაწყვეტილებას სწორედ საქართველოს პარლამენტი იღებს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ მხარდაჭერა შეერთებული შტატების ელჩმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა. კელი დეგნანი დღეს შიდა ქართლში სოფელ ყარაფალას სტუმრობდა. მან საოკუპაციო ხაზიდან კიდევ ერთხელ შეახსენა რუსეთს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ვალდებულებები. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო ჩვენი მხარდაჭერაც და ჩვენი ერთგულებაც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ და კვლავაც შევახსენო რუსეთს, რომ მან უნდა შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების თანახმად აღებული ვალდებულება და უნდა მიეცეს შესაძლებლობა ადგილობრივ მოსახლეობას თავისუფლად გადაადგილების, ერთმანეთთან კომუნიკაციისა და ოჯახების გაერთიანების, როგორც ეს კონფლიქტამდე იყო. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გრიგოლ ვაშაძე ქუთაისში ნიკია თაბუკაშვილი ავანგარდის დამაკავშირებელ გზაზე იმყოფებოდა, რომლის მშენებლობაც 2017 წელს დაიწყო, თუმცა არ დასრულებულა. გზის რეაბილიტაციისთვის ტენდერი რამდენჯერმე გამოცხადა, რადგან გამარჯვებული კომპანიები საქმეს ბოლომდე არ აკეთებდნენ. ამ ტენდერებში ჯამში 3 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული. ეს ადგილი არის სამედიცინო დიაგნოზი ქართული ოცნების 8 წლიანი მოღვაწეობის შესახებ. არ ეშველება არაფერი ქუთაის, არ ეშველება არაფერი იმერეთს, არ ეშველება არაფერი საქართველოს, მით უმეტეს არაფერი არ ეშველება აი ამ შემოვლით გზას ავანგარდიდან პასილოკამდე, სანამ არ მოვა ნორმალური, პროფესიონალური გამოცდილების, ცოდნის, უნარის მქონე ხელისუფლება, რომელსაც მართლა შეუძლია ამ მომრჩეველს ჯერის ანახავს რა აქვს გაკეთებული და შემდეგ კონკრეტულად აუხსნას, როგორ დავაბრუნებთ მაქსიმუმ 2 წელიწადში საქართველოს იმ მდგომარეობაში, რომ ყოველი მომდენო დღე წინა დღეზე უკეთესი იყოს. ლოგიკურად, ყველანაირად ეს პროექტი ქართულ ოცნებას 3 წლის წინ უნდა დაესრულებინა, მაგრამ უკვე 6 მილიონ ლარამდე არის გამოყოფილი ბიუჯეტიდან დახარჯული და ეს გზა კვლავ ასე არის, მანქანები მოდიან და ერთმანეთს ორი უბანი ვერ უკავშირდება. ესია მიგდებული და მიტოვებული გზა, ერთი ადამიანი და ჩინოვნიკი არ მოსულა აი ამ პრობლემის სანახავად. ერთი ჩინოვნიკი არ გასაუბრებია ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ეს პრობლემა მოაგვარონ.
უკრაინელი პოლიტიკოსების ცნობადობის შესახებ გამოკითხვა ჩატარდა. კითხვაზე რომელი პოლიტიკოსის შესახებ ქსმენიათ გაირკვა, რომ მიხეილ სააკაშვილს, ზელენსკის და პოროშენკოს შემდეგ ყველაზე მეტი ადამიანი იცნობს. კითხვაზე რამდენად ენდობით მოცემულ პოლიტიკოს მიხეილ სააკაშვილი ზელენსკისა და კლიჩკოს შემდეგ აქაც მესამე ადგილზეა და უსწრებს პოროშენკოს და ტიმოშენკოს. კითხვაზე რომელი პოლიტიკოსი გინდათ იხილოთ უკრაინის პრემიერ-მინისტრად, ლიდერობს საქართველოს მესამე პრეზიდენტი, გამოკითხული კანდიდატებს შორის 13%-ით. კითხვაზე რა პოზიციაზე იქნებოდა სააკაშვილი ყველაზე ეფექტური უკრაინისთვის, გამოკითხულების 14% ასახელებს რეფორმების აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარის პოსტს, 12% პრემიერ-მინისტრის, პოლიტიკური პარტიის ლიდერად 9%, გენერალურ პროკურორად 6%, ვიცე-პრემიერად რეფორმების საკითხში კი 5.7%. საქართველოს დღემდე მიხეილ სააკაშვილის შექმნილ გზაზე ცხოვრობს, ამის შესახებ კი რუსმა ჟურნალისტმა და კრემლის კრიტიკოსმა ალექსეი ბენედიქტოვმა დიმიტრი გორდონის გადაცემაში ისაუბრა. რუსი ჟურნალისტის განცხადებით მიხეილ სააკაშვილი ლიდერად დაბადებული ისტორიული ფიგურაა, რომელმაც იცის, როგორ უნდა გააკეთოს საქმე. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი გაეცანით სიახლეებს ჩვენს ვებ გვერდზე mtavari.tv. ნახვამდის.